მეგობრებო, მოგესალმებით, როგორ ხართ? მოგიკითხავთ თითოეულ YouTube გამომწერს, მზის კარელს, ჩემო ძვირფასებო. მიხარია რომ ხართ ჩემს გვერდით, მე მიხარია თქვენი სიმრავლე აქაც ძალიან. ასე რომ ვისაც არ გამოგიწერიათ ჩემი არხი, რა თქმა უნდა და ხართ დარეგისტრირებული YouTube არხზე, არ დაგავიწყდეთ ჩემი გამოწერა იმისთვის, რომ მუდამ შემხებლობაში იყოთ ახალ საინტერესო საჯარო გაშლებთან. და მოდით ვნახოთ, ესეთი საჯარო გაშლა რა სჭირდება თქვენს სხეულს ახლა, ხომ? იმიტომ რომ ადამიანები ჩვენ მუდმივად სადღაც მივიჩქარით, სადღაც მივისწრაფით, სადღაც მოვქრივართ, მაგრამ თითქმის მხოლოდ შეიძლება რაღაც გარეგნულ კოსმეტიკურ პროცედურებს უტარებდეთ, ხო, საკუთარ სხეულს, საკუთარ სახეს, მაგრამ შესაძლებელია სხეულს, ორგანიზმს, თქვენს ორგანოებს, ხო, თქვენს კუნთებს, თქვენს ძვალსახსროვან სისტემას საერთოდ სხვა რაღაც სჭირდებოდეს. ხო, თქვენს თქვენს თითოეულ უჯრედს, უჯრედულ დონეზე რა გჭირდებათ, ეს ვნახოთ, ხო, ხვდებით ხომ ხა რამხელა სიღრმეებზე არის აქ საუბარი. მას შესაძამე რა სჭირდება თქვენს სხეულს ახლა. და ვიმშელებ სავარაუდოდ თითო არკანით, ვარიანტი პირველი, რა სჭირდება თქვენს სხეულს ახლა, ვარიანტი მეორე და ვარიანტი მესამე. აი ესეთი სამი არკანი არის და გამოვიყენოთ ქვები იმისათვის, რომ ქვები არ გვინდა ჩვენი ულამაზესი ქალღმერთები გამოვიყენოთ, ვარიანტი პირველი, ვარიანტი მეორე. როდესაც ძალიან ბევრი კატების დედა ხარ, ხელები რა თქმა უნდა არასოდეს არ გაქვს, 7 მდგომარეობაში და ვარიანტი 3. მოდით უფრო გამოვწევ, რომ კარგად დაინახოთ. წუთით, აი ასე. იმედია 3-ვე ვარიანტი ახლა ძალიან კარგად ჩანს თქვენთვის და მოდით ვნახოთ რა სჭირდება თქვენს სხეულს ახლა და როდესაც ჩემო ძვირფასებო აირჩევთ თქვენ სასურველ ვარიანტს, თითით მიანიშნეთ იმ ქალღმერთს, რომელიც გეძახით, მე კი ვიწყებ ჩემო ძვირფასებო, მე კი ვიწყებ ვარიანტი პირველი, თვით ვერ მოასწარეთ და აპაუზეთ ეკრანი. დავიწყეთ ვარიანტი პირველი. რა სჭირდება თქვენ სხეულს ახლა, ყველაზე მეტად. და ეს არის იმპერატორი ქალი, ჩემო ძვირფასებო. ნახეთ, თქვენ ყველას მშობელი ხართ აქ. თქვენ ხართ ძლიერი ქალი, თქვენ ხართ შესაძლოა ძალიან დამოუკიდებელი და თუნდაც იყოთ, მე უყურებდი ახლა დიასახლის, მაგრამ ესეც ხომ ურთულესი პროფესია, ჩემო ძვირფასებო. ურთულესი პროფესია ნამდვილად, იმიტომ რომ გაუძღვე ამდენ რამეს, ეს მხოლოდ იმპერატორ ქალს, ეს მხოლოდ ძლიერ ქალს შეუძლია, ხო? რა სჭირდება თქვენ სხეულს ახლა? პირველ რიგში ძალიან გჭირდებათ საკუთარი თავის სიყვარული, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. შეიძლება ყველასთვის იყოთ. ყველას აქცევდეთ ყურადღებას, ყველას თქვენ შემოგციცირებდეთ, ხო, როგორც იტყვიან. ყველასთვის თქვენ იყოთ ამომავალი მზეც და ჩამავალი მთვარეც. მაგრამ თქვენ გეუბნებიან, რომ ეს თქვენ გჭირდებათ იმპერატორი ქალის ენერგიები ახლა ყველაზე მეტად, ანუ თქვენ გჭირდებათ, რომ თქვენზე იზრუნონ. მართალია შეიძლება თქვენ ახლა ნაკლებად მისცეთ სხვას ამის საშუალება, იმიტომ რომ თქვენ თავად ხართ იმპერატორი ქალი, მე ასე ვხედავ, მაგრამ ნახეთ, ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის ახლა დასვენება, ჩემო ძვირფასებო. იმპერატორ ქალს ახლა ძალიან სჭირდება დასვენება. მე ახლა ამას ასე ვგრძნობ და მოდით კიდევ ერთი არკანით შევავსებ უბრალოდ, ხო? და არკანი მაგი. ნახეთ, ჩემო ძვირფასებო, რა გესაჭიროებათ? საკუთარი კეთილი ნების გამოვლენა, საკუთარი
თავის დაფასება და ნახეთ ეს როგორი რაღაც არის საკუთარი კეთილინების გამოვლინება და საკუთარი თავის დაფასება, ანუ თქვენი სხეულიც და თქვენი ორგანიზმიც, თქვენი უჯრედები, თითოეული თქვენი ორგანო დაიწყებს უფრო მეტად კარგად ფუნქციონირებას, როდესაც საკუთარი სურვილები არ იქნება გადადებული გვერდზე, ხო? მაგალითად, გინდათ რომ არ ვიცი, გაანებივროთ საკუთარი თავი ღამის 3 საათზე, არ ვიცი, მარწყვიანი ბიზმით, რა ქვია, და რომ ჭადის სახელი რო დაგავიწყდება, ну რა მნიშვნელობა აქვს ტორტის ნაჭრით, ხო? ტარტით, ხო? გაანებევრეთ. არ შეზღუდოთ თქვენი საკუთარი თავი ახლა არც ჭამაში, არც რამის მიღებაში, არაფრის მიღებაში არ შეზღუდოთ. მიირთვით ზომიერად და მიირთვით ის, რაც გესიამოვნებათ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ თქვენი ორგანიზმი ამას იმსახურებს, თქვენ იმსახურებთ ამას. აუცილებლად სხვათა შორის ასევე ძალიან კარგი იქნება ჩემო ძვირფასებო თქვენთვის მედიტაცია, დაწოლილ მდგომარეობაში, დასვენება, საკუთარი სხეულის მოსმენა. თქვენ ძალიან კარგად თქვენ ძალიან კარგად გრძნობთ თქვენ სხეულს. თქვენს თუ კი რაიმე ორგანო ან რაიმე კუნთი ან ხერხემალი რაიმე გტკივათ, ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ ძალიან კარგად იცით ეს საიდან მოდის. და იცით რომ კონკრეტულ რეალობაში სადღაც გადაზედმეტება გაქვს, ზედმეტად ბევრ ენერგიას დებთ ხომ და სხეული უკვე გაძლევთ სიგნალს რომ გაჩერდი, იმიტომ რომ მე მეტი აღარ შემიძლია, ხო? პრინციპში არ სჭირდება ამას რაღაც მხრივ საჯარო გაშლა, იმიტომ რომ თქვენი სხეული ჩემზე კარგად გესაუბრებათ თქვენ. ამიტომ მოусმინეთ მედიტაციის საშუალებით საკუთარ სხეულს. მასაჟი იქნებოდა ძალიან კარგი, იმიტომ რომ გრძნობ რომ ეს ძალიან გესაჭიროებათ. და არკანი მაგი რა სჭირდება თქვენ სხეულს ახლა, ხო? საკუთარი სურვილების გამოხატულება. მე ეს მინდა, არავითარ შემთხვევაში არ დათრგუნოთ, იმიტომ რომ სხეულიც ითრგუნება, როდესაც მასში არის ბევრი გამოუხატავი გრძნობა და ემოცია. საკუთარი თავის სიყვარული, საკუთარი სურვილების ასრულება და არავითარ შემთხვევაში განმეორდები არ შეზღუდოთ საკუთარი თავი იმის მირთმევაში, რაც თქვენ გსიამოვნებთ. არ შეზღუდოთ ჩემო ძვირფასებო, მოგინდათ შოკოლადი მიირთვით, იმიტომ რომ თქვენ გჭირდებათ აღიდგინოთ ენერგიები და გჭირდებათ რომ მიიღოთ ეს ყველაფერი თუნდაც საკვებიდან, რომელიც თქვენ მოგწონთ და რომელიც თქვენ გიყვართ, ხომ? კიდევ ჩემო ძვირფასო, გათაღლილი ხართ ემოციურად ძალიან. ნახეთ ფორტუნას ბორბალი არკანი, ფორტუნას ბორბალი არკანი მაგი და არკანი იმპერატორი ქალი. თქვენ სხეულს ახლა განახლება სჭირდება და თქვენ აუცილებლად განახლდებით, ჩემო ძვირფასებო. თქვენ აუცილებლად თუ კი იყო აქ რაიმე ჯანმრთელობის პრობლემა, ეს ჯანმრთელობის პრობლემა აუცილებლად უკან დაიხევს. მთავარი არის ის, რომ თქვენი სურვილები წამოწიოთ წინ, ხო? ფორტუნას ბორბალი თქვენს მხარეს არის, ქალღმერთი ფორტუნა თქვენს მხარეს არის და თქვენ ყველაფერი კარგად გექნებათ. უბრალოდ როდესაც ყველას დედობა გაქვთ საკუთარ თავზე აღებული, არ დაგავიწყდეთ თქვენი საკუთარი თავი და მოусმინეთ თქვენს სხეულს. ეს არის ჩემო ძვირფასებო, რას თქვენ სხეულს ახლა ძალიან სურს და უნდა და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ემოციურადაც გადამწვარი შეიძლება იყოთ და ფიზიკურადაც, რა თქმა უნდა, მაგრამ სამი უფროსი არკანი მეუბნება იმას, რომ აქ განსაკუთრებული ვარიანტია, პირველი ვარიანტი განსაკუთრებული ქალბატონები მიყურებთ და უბრალოდ არ გეპატიებათ, რომ საკუთარ სხეულს და საკუთარ თავს ამ ნაწილში პატივი არსცეთ და არ მოუხდეთ, ხო? ახლა გადავედით ვარიანტი 2-ზე, პირველი ვარიანტი დაგემშვიდობებით. ვნახოთ თქვენს სხეულს რა სჭირდება ახლა ყველაზე მეტად ვარიანტი 2. და ამოვიდეთ ასების რაინდი, ხო? თქვენ სხეულს ახლა დალევა ეს მეგობრებო, დადებითი ემოციები გაკლიათ ძალიან. ძალიან კარგი იქნება მაგალითად და ძალიან დაიტვირთებით უჯრედულ დონეზე ყველა ორგანო თქვენთან ერთად, ყველა კუნთი, ყველა ნეირონი, ყველაფერი ძალიან გამხიარულდება, თუ კი მაგალითად
გააკეთებთ ასეთ რამეს, რომ გაატარებთ თუნდაც რამოდენიმე დღეს, ან თუნდაც ერთი დღე იყოს, ხო, მაგრამ თქვენ გჭირდებათ ეს ყველაფერი, რომ გაცვალოთ ეს დადებითი ემოციები საყვარელ ადამიანთან, არ ვიცი, მეგობართან, კონკრეტულად, არ ვიცი, ფლირტი ძალიან კარგი იქნება, ხო, რომანტიკა ძალიან კარგი იქნება. სულად შეიძლება ამ ყველაფერს არ ჭირდებოდეს, ხო, ვიღაცა სხვა, უბრალოდ სახში თქვენთვის მოიმზადოთ პოპკორნი, დაიდგათ კოკა-კოლა, რომელიც არ არის კარგი ჯანმრთელობისთვის, მაგრამ არაუშავს და ჩაერთოთ რაიმე კარგი რომანტიკული ფილმი და ისიამოვნოთ, ხო? და აი ესეთი საღამოები საკუთარ თავს მოუწყოთ, ხო? აქ მაჩვენებს კიდევ იმას, რომ თუ კი მაგალითად ცოტა გინდათ, რომ რაღაცნაირად ესეთი დაისვენოთ, განიტვირთოთ, თუნდაც წახვიდეთ მეგობრებთან ერთად, ხომ? თუნდაც თითო ჭიქა ღვინო მიირთვათ, ან არ ვიცი, მარტინი, ბეილისი, ვის რა გიყვართ, ხო? ჯინი, ტონიკით, ხო? რაც ვიცი გამახსენდა ეხლა ეს ყველაფერი. ხო, მიირთვათ და განიტვირთოთ. ძალიან გჭირდებათ განტვირთვა და ძალიან გჭირდებათ გარემოს შეცვლა, მიხვდით, ხო? მაგრამ ნახეთ, ეს ყველაფერი არის კიდევ დაკავშირებული სითხესთან. ახლა თუ გადავალთ უფრო მეტად ისეთ ბიოლოგიურ საკითხებში და უფრო სამედიცინო კუთხით, თქვენ გეუბნებიან, რომ აქ შესაძლებელია თქვენს ორგანიზმს უბრალოდ ბანალურად ესაჭიროებოდეს წყალი, წყლის სწორი მიწოდება. ვინც არ სვამთ წყალს, მიაწოდეთ ორგანიზმს დამუხტული წყალი, ხო, სანამ დალებთ, დამუხტეთ დადებითი სიტყვებით და მიირთვით, ხო, ვინც ძალიან ბევრ წყალს სვამთ, შეიძლება აქ ცოტა ну ხო, დაამშურს ესეთი ადამიანების შურიანიც ვარ ხოლმე ამ დროს, როდესაც ადამიანს შეუძლია წყლის მირთმევა, თუმცა საკუთარი და რომელსაც შეუძლია დღეში 4 ლიტრამდე წყალი დალიოს, მე კი ძლივს ძლიობით მთელი დინპიტაურებით და ხათრებით და აბახან ლიმონის წვენს ჩავასხამ შიგნით და ხან ამას და ხან იმას და ხან იმის ხათრით, ხან ჭიქის ხათრით, მაგრამ აი ძლივს ძლიობით შეიძლება ლიტრა ნახევრამდე ავიდე, იმიტომ რომ დიდად საერთოდ მჯერა და ასე მგონია, რომ ორგანიზმი თვითონ იცის, რამდენი წყალი სჭირდება მას, მაგრამ თუ ჩემს ორგანიზმს მოусმინე, შეიძლება საერთოდ არ დავლიო წყალი და მხოლოდ წყალი მიყვარს პროცედურებისთვის, წყლის ყურება, წყალთან ურთიერთობა, მაგრამ წყლის მიღება ეს არის ჩემთვის მთელი, ესე იგი, რიგი პრობლემა, ხო? ამიტომ ჩემოძერფასებო, მეორე ვარიანტი ესეც გაითვალისწინეთ, ხო? ან შეიძლება ორგანიზმი დეტოქსი სჭირდებოდეს, დასვენება სჭირდებოდეს, წმენდა სჭირდებოდეს, აქაც ესეთი ერთ-ერთი ვარიანტი არის, ხო? ჩემოძერფასებო, გაითვალისწინეთ, დაგემშვიდობებით და გისურვებთ, რომ სასიამოვნოდ გაატაროთ ჩემო ძვირფასებო დრო, მაგრამ მოიცადეთ, სანამ წახვალთ, კიდევ ერთი კითხვა მაქვს. როგორ უნდა მიიღოს ეს დადებითი ემოციები? საიდან უნდა მიიღოს მეორე ვარიანტმა? საიდან უნდა მიიღოს მეორე ვარიანტმა ეს დადებითი ემოციები, ხო? კვერთხების დედა ამოვიდა, ну ამ შემთხვევაში კვერთხების დედოფალი. თქვენ თვითონ შეგიძლიათ ეს ყველაფერი. ნახეთ, თქვენ ხართ შუქურა, თქვენ ხართ სინათლე, არსებობენ ესეთი მოტივატორი ადამიანები, არსებობენ ესეთი ჯგუფისაი, ისინი რო არიან ყველაზე ეს როგორ აგიხსნათ, აი ჯგუფში ყველას ყავს ესეთი ადამიანი, როდესაც აი უცებ წამოა რაღაცას დაგეგმავს, მეგობრებს ჯგუფს გულისხმობ, ხო, რა თქმა უნდა, რაღაცას უცებ მოიფიქრებს, რაღაცას უცებ იმას იზავს, ხო, აი ასევე ამას უბრალოდ ეძახიან დუშა კამპანია, ხო? აი ასეთი ადამიანი ხართ თქვენ, ხვდებით, ხო? რომელსაც შეუძლია რომ თუნდაც ესეთ რაღაცა ორგანიზება გააკეთოს რა, რაღაც ესეთი გაქვთ ამის ენერგიაც და გაქვთ ამის სიტყვის ძალაც, ხო? სიტყვაზე რომ აი მოდი დღეს შევხვდეთ ჩვენ ერთმანეთს. მოდი დღეს ჩვენ წავიდეთ საათმე, ხო, დიდი ხანი არ გვინახია ერთმანეთი, მოდით გავატაროთ სასიამოვნო დღეები და ასე შემდეგ, ცოტა ხანი გარეთ გავიყვაროთ, ხო, თუ არის ამის საშუალება, რა თქმა უნდა. მოკლედ, ყველაფერი თქვენს ხელშია, კვერთხების დედოფალი ამის თქმა მინდა. რამდენად აივსებით ან არ აივსებით დადებითი ემოციებით, მაგრამ თქვენს ხელს ეს ძალიან სჭირდება.
თქვენს ხელს ეს ძალიან სჭირდება და თან თუ კვერთხების დედოფლად დაგინახეს, კვერთხების დედოფალი ეს ცეცხლის სტიქია და ცეცხლის ესეთი გიზგიზა ცეცხლს, რა თქმა უნდა, შეიძლება ესეთი სიმშრალე ქონდეს ენერგეტიკული და წყალი სჭირდებოდეს, ამიტომ წყლის ნაწილში კიდევ ერთხელ განმეორდები, რომ თუ კი გრძნობთ, რომ ხელს სჭირდება წყალი, აუცილებლად მიაწოდეთ, იმიტომ რომ მთლად უწყლობაც არ შეიძლება, ხო? სხვა ყველაფერი უფრო მეტად ემოციებია ნამდვილად და ჩვენი სხეული ზოგადად რეაგირებს ჩვენს ემოციებზე, სიბრაზეებზე, სიხარულებზე, პროტესტებზე და თუ კი რაიმე პრობლემა არის, თუ კი რაიმე ნეგატივი არის ჯანმრთელობის ნაწილში, ან თუნდაც ოდესაც ადამიანი ჯანმრთელდება და უკეთესად ხდება, ეს ნიშნავს იმას, რომ პირველ რიგში ჯერ ენერგეტიკულ, ემოციურ ნაწილში ხდება მთელი ეს რიგი ტრანსფორმაციები და მხოლოდ მერე იწყებს უკვე ბოლოს ფიზიკური სხეული ავადობას, იმიტომ რომ მას აღარ შეუძლებს. ზოგადად ადამიანის სხეული ისე არის მოწყობილი, როგორც მანქანა, მოდი ასე ვთქვათ, რომელსაც აქვს იმის საშუალება, რომ ავტომატურად შეძლოს საკუთარი თავის რეგენერაცია, ხო, ჯანმრთელობის კუთხით, მაგრამ როდესაც არის ბევრი მოუნელებელი ემოცია, ტკივილი, ან ბევრი ესეთი გამოუხატავი სიბრაზე და ასე შემდეგ, ყველას თავისი აქვს, რა თქმა უნდა. ეს ყველაფერი არის სივრცეში, არის და ბოლოს თუ ის არ მოინელა ადამიანმა, არ იცხოვრა და არ გაუშვა, ეს უკვე ეს მოუნელებელი ესეთი კენჭი, დავერქვათ ამას, პროგრამა, პარაზიტი პროგრამა, უკვე ჩდება ამა თუ იმ ორგანოზე ჯანმრთელობის პრობლემის სახით და უბრალოდ ორგანო გვეუბნება თუ კონკრეტულად რატომ ამ ორგანოზე და რა არის, იმიტომ რომ პროტესტის მიზეზიც რა თქმა უნდა სხვადასხვაა, ხო? არის პროტესტი საკუთარი თავის მიმართ, მშობლების მიმართ, საყვარელი ადამიანის მიმართ, მიუღებლობა და ასე შემდეგ. და ამ დროს ყველა ორგანო ძალიან გასაგებად გვესაუბრება ჩვენ, რომ აი შენ ამის და ამის გამო გაქვს ამის პრობლემა. უბრალოდ ხანდახან კი არა და ხშირ შემთხვევაში ჩვენს ხელს და ორგანიზმს სამწუხაროდ არ ვუსმენთ. დაგემშვიდობებით, ჩემო ზურფასო. მეორე ვარიანტი აბა თქვენ იცით და გადავედით მესამე ვარიანტზე. თქვენ რა გჭირდებათ ახლა ყველაზე მეტად? მესამე ვარიანტი თქვენს სხეულს უბრალოდ დასჭირდება ახლა ყველაზე მეტად. თქვენს სხეულს. აი ამოვიდა ენტაკლების ქალიშვილი, ამ შემთხვევაში Daughter of Pentacles. თქვენ რა გჭირდებათ, ჩემო ზურფასო, თქვენ გჭირდებათ შესაძლებელია ნახეთ, ვისაც პატარები გყავთ, თქვენი კნუტები გყავთ, ძალიან კარგი იქნება, რომ მათთან ერთად ვთქვათ, სასიამოვნო საპიკნიკეთ მაინც ამინდია არ არის კარგი, მაგრამ გაატაროთ და დაიმუხტოთ აი ამ დედაშვილობის ენერგიებით, დეიდადიშვილობის ენერგიებით, ხო? დედმამიშვილები შეიძლება იყვნენ აქ, ხო? აქ არის მომენტი, როდესაც შეიძლება იყოს ცოტა დეფიციტი ისეთი ურთიერთობების, რომლებიც უბრალოდ ძალიან გენატრებათ. ნახეთ, არსებობენ ჩვენს რეალობაში ისეთი ადამიანები, მეგობრები, ნათესავები, არ აქვს მნიშვნელობა ბავშვობის მეგობრები, რომელსაც შეიძლება ძალიან დიდი ხანი არ შევხმიანებივართ. ნუ აი ძალიან დიდი ხანი არ შევხმია, ყველას თავის ცხოვრება აქვს გასაგებია, მაგრამ როდესაც ჩვენ ხვდებით ერთმანეთს, ხო? ჩემი მაგალითზე ვიძახი, მე მყავს ასეთი ბავშვობის მეგობარი, რომელსაც ფიზიკურად შეიძლება ყოველდღე უბრალოდ ვერ ვესაუბრებოდ, იმიტომ რომ არც მას არ აქვს ამის დრო, არც მე, მაგრამ ჩვენ შორიდან გვიყვარს ერთმანეთი, შორიდან კლასელებიც ვიყავით, რა თქმა უნდა, პირველი კლასიდან და ნახეთ, ეს უსიტყვო სიყვარული იგრძნობა ყოველთვის ძალიან ამას არაფერი არ შეცვლის, ხვდებით, ხო არის რაღაცა, რასაც უბრალოდ ვერაფერი ვერ შეცვლის, ვერაფერი ვერ გამოცვლის და ვერაფერი ვერ ჩააქრობს, ხო? იმიტომ რომ ეს წლებია მოდის და ეს არის მთელი სიყვარულით და მეგობრობით ნაშენები, რაღაცა ძალიან ლამაზი გრძნობა, ხო, რომელსაც რამდენი ხანიც არ მოიკითხოს ადამიანმა, ის მაინც ისეთია და მორჩა. აი თქვენი შემთხვევა ზუსტად ეს არის, ხო? აქ არსებობს რაღაცა კონკრეტული ადამიანი, მე ასე ვფიქრობ, ვიღაც კონკრეტული ადამიანი, რომელთანაც ძალიან კარგი იქნებოდა, იმიტომ რომ ნახეთ რა ხდება ამ შემთხვევაში.
მე სხვათა შორის ჩემთან დახურულ ჯგუფში ახსნელი მაქვს პრაქტიკა, როგორ უნდა დაიბრუნო შენი ენერგეტიკულად შენი ახალგაზრდობა, როგორ უნდა დაიბრუნო კარგი განწყობა, კარგი ჯანმრთელობა სურათის მეშვეობით, ხო? იმ სურათში, სადაც ძალიან კარგად იყავი, ძალიან ბედნიერი იყავი და ასე შემდეგ, ხო? ნახეთ, აი ზუსტად ეს არის ის მომენტი, როდესაც ბავშვობის მეგობარს ხვდებით, ან დიდი ხნის უნახავ, რა ვიცი, ნათესავს ხვდებით, დედმამიშვილს, ადამიანს, რომელთანაც ბავშვობა გვაკავშირებს, როგორც იტყვა ყმაწვილ ქალობა თუ ყმაწვილ კაცობა გაკავშირებთ და როდესაც ხვდებით, თითქოს ისევ იმ დროში ბრუნდებით და ამ ყველაფერს აქვს ძალიან დიდი ენერგეტიკული, მაგიური სამკურნალო თვისება შეიძლება ასე ითქვას, ხო, გარდა იმისა, რომ ცვლით ბევრ საინტერესო ინფორმაციას გიხარიათ, ხო, თქვენ კურნავთ თქვენს ემოციებს, თქვენ კურნავთ თქვენს თითოეულ ორგანოს, არ ვიცი, სხეულის ყველა კუნძ, უჯრედს, ნეირონს, კურნავთ იმით, რომ თქვენ ჯდებით დროის მანქანაში და ბრუნდებით უკან, სადაც შეიძლება ბევრად უდარდელები, ლაღები, ჯანმრთელები, კი მიუხედავად მე გისურვებ ჯანმრთელობას, მაგრამ მაინც ხო ყველა ასაკის ადამიანი მიყურებს, ხო? დროის მანქანაში ჯდებით კონკრეტულ ადამიანთან და ბრუნდებით უკან, იმიტომ რომ იხსენებთ რაღაცეებს, იხსენებთ როგორები იყავით და ამას თუ სიტყვიერად არ გაიხსენებთ, ამას თქვენი სხეული გაიხსენებს აუცილებლად. თქვენი ქვეცნობიერი გაიხსენებს და თქვენ ავტომატურად აუცილებლად დადგებით იმ ენერგიებზე, რომელიც თქვენს სხეულს და თქვენს ორგანოებს და თქვენს უჯრედებს ძალიან ესიამოვნება, ხო? კიდე როგორ ასჭირდება თქვენს ორგანიზმს, მესამე ვარიანტი. არკანი chariot, ან არკანი მეეტლე ჩემო ძვირფასო. ნახეთ, ისევ აქაც თუ დააკვირდებით, დიდი ფისო და ორი, ესე იგი, კნუტები არა თაგვების ხედან საჭესთან, ხო, აქედან და იქიდან, ხო, საინტერესოა და აქ გვერდით პატარა კნუტი უზის, ხო? ნახეთ, თაგვები არიან და ემსახურებიან კატას, ან ამ შემთხვევაში მიყავთ სადღაც, ხო? აი, აქაც შემოწირფასებო, მიეცით საკუთარ თავს იმის უფლება, მესამე ვარიანტი, რომ თუ გიყო რაღაცნაირად უყოველთვის თქვენ, უწყობთ ხელს თქვენ, ემსახურებით არ არის კარგი სიტყვა, მაგრამ თქვენ ახარებთ სხვა ადამიანებს, ხო, მიეცით ახლა საშუალება ადამიანებს, რა ვიცი, მიეცით დავალება, რომ აი ეს გაგიკეთონ, ან დაგეხმარონ ამაში, არ მოგიერიდოთ. ან გაყვნენ სადღაც, ხო, წაგიყვანონ სადღაც, სადაც დიდი ხანია გინდათ წასვლა და ზუსტად იცით, რომ ეს წასვლა, ვიზიტი, ჩასვლა სადმე ძალიან დიდ სიხარულს მოგანიჭებთ, ხო? ამიტომ არ მოგერიდოთ. არავისი არ მოგერიდოთ, აიყვანეთ, რა ვიცი, თუ არავინ არ გამოჩნდა ესეთი მძღოლი, ანუ მოგემსახუროთ უნდა ადამიანი, გასიამოვნოთ უნდა ადამიანმა და ეს გზა უნდა იყოს თქვენთვის ძალიან სასიამოვნო. აი ეს ურთიერთობა და აი ეს კომუნიკაცია. მოკლედ, აი კომუნიკაციების ნაწილში მაინც შემოძვირფასება და რა თქმა უნდა, ისოდესაც ერთი ადამიანი მეორე ადამიანს ზე ზრუნავს, მაგრამ აქ ცოტა ზრუნვის მომენტი ნაკლებად არის, ანუ აქ უფრო არის, ხო, მეგობრობის ამბავში. ნახეთ, თქვენ გეუბნებიან, რომ ძალიან კარგი იქნება, რომ სადმე გაემგზავროთ, სადმე წახვიდეთ, შეიცვალოთ ადგილმდებარეობა, ცოტა ხნით მაინც და უნდა მოგემსახუროთ კონკრეტული ადამიანი, მიხვდით, ხო? უფრო მეტად სასიამოვნო, როდესაც მე ვემსახურები ჩემს მეუღლეს და ახლა დაი ჩემი მეუღლე მომემსახუროს, ხო? ცეთი სიტყვა მომემსახუროს, მაგრამ ალბათ ხვდებით რა კონტექსტში ვამბობ ამ სიტყვას, ხო? ასე რომ მოიმსახურეთ ადამიანები, ისიამოვნეთ ამ პროცესით, ისიამოვნეთ იმით, რომ თქვენ ხართ მთავარ როლში, თქვენ ხართ ყველა და ყველაფერი ამ რეალობაში, თქვენს რეალობაში და თქვენზე ძვირფასი, კარგი და ნარნარი და ლამაზი ნამდვილად არავინ არ არის და დაემოგემსახურონ ჩემო ძვირფასება. აი ეს მნიშვნელოვანია და აუცილებლად გაატარეთ დრო, შეიძლება ეს ერთმანეთთან კავშირშიც იყოს, გამგზავრება, ბავშვობის რაღაც. ნახეთ, შეხედეთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი და ძალიან კარგი ენერგიას შეიძლება შეეხოთ, აიღოთ და დაიბრუნოთ ჩემო ძვირფასება ეს ყველაფრით და გაიჯანსაღოთ სხეული ნამდვილად ენერგეტიკულად და თითოეული უჯრედი და თითოეული ორგანო. ჩვენ კი სულ მალე შევხვდებით ერთმანეთს დიდი სიყვარულით.